დღეიდან სადაზღვევო პოლისების დარიგება დაიწყება და 1 სექტემბერს დასრულდება პენსიონერთა ნაწილი პოლისს ლიბერთი ბანკში პენსიასთან ერთად აიღებს. ნაწილი ვისთანაც პენსია სახლში მიქონდათ ან პოლის სახლში მიიღებს. რა შეეხება ბავშვებსა და სტუდენტებს, ისინი პოლისებს საქართველოს ფოსტის მომსახურებით რეგისტრირებული მისამართის მიხედვით მიიღებენ. ოკუპირებულ ტერიტორიებზე რეგისტრირებული მოქალაქეები, რომლებიც პენსიას არ იღებენ, დაზღვევის პოლის სოციალური მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ რაიონულ სერვის-ცენტრში მიიღებენ. პოლისების დარიგება ეტაპობრივად მოხდება. და ამ წუთებში ჯანდაცვის მინისტრის ურაბ ჭიაბერაშვილი პირდაპირ ეთერში გთავაზობთ, ხდება პენსიონერებს და ჩვენ შეგიძლია პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ ზურაბ ჭიაბერაშვილი შეხვდა. აღარ გაუხდეს კიდევ ერთხელ ნათესაობის შეწუხება, კიდე გამგეობაში მისვლა, კიდე სამინისტროში მომართვა, რომ იქნებ დამეხმაროთ და დამაფინანსოთ და ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გვაკითხავს ამას. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე მედიკამენტები. ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ წამალი ვიცით, რომ სერიოზულად მუშაობთ იმაზე, რომ წამლის ფასემა დაიწიოს და ბოლო 2 წლის განმავლობაში ეს არის, რომ ფასი ნენელა იწევს, მაგრამ მაინც ძალიან სერიოზულად ურტყავს ჩვენს ჯიბეს და თითოეული ჩვენი ოჯახის ბიუჯეტს და შემოსავალს. ამიტომ გავაკეთეთ ასეთი რამ. სხვათა შორის სოციალურად დაუცველი პენსიონერებს აქამდე 50 ლარი უნაზღაურდებოდათ, 50%-იანი ფასთან 50%-ის ანი თანაგადახდით. იმათაც გაუზარდეთ სოციალურად დაუცველ პენსიონერებს და მათ შორის თქვენც აი ამ სადაზღვევო პოლისში წერია, რომ 100 ლარამდე იქ სადაც არის 100 ლარამდე 50%-იანი ფასდაკლებით თქვენს აგინაზღაურდებათ მედიკამენტები. ანუ ექიმმა გამოწერა წამალი, ხო? მიხვედით თქვენ აფთიაქში და ეუბნებით, რომ აი მე მაქვს სახელმწიფოსგან დაზღვევა, რომელიც ამას პარავს. იმ წუთას ისინი შესაბამი სადაზღვევოსთან შეთანხმებით ვალდებულები არიან, რომ წამალი თუ ღირს 2 ლარი, თქვენ 1 ლარად უნდა მოგცენ, იმიტომ რომ აქ წერია, რომ 50%-იანი ფასდაკლება გეკუთვნით თქვენ და 100 ლარამდე რა წამლებსაც შეიძენთ, ყველაფერზე გექნებათ ფასდაკლება. ჩვენ ასევე ვიცით, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ძალიან ბევრი არის ადამიანი, რომელსაც სამწუხაროდ ქრონიკული დაავადებები აქვს და წამალი უფრო მეტი ხარჯი უჯდება, მაგრამ ჩვენ ამ ადამიანებსაც სერიოზულად დავეხმარებით კიდე და გვაქვს დამატებითი პროგრამები, რომ ნენელა ჩვენ აბსოლუტურად ყველა ადამიანს მოვარგოთ ის სახელმწიფო პროგრამა და ის ფული, რომელიც თითოეულ ოჯახს და თითოეულ ადამიანს შეიძლება დაჭირდეს. ეს იყო პირდაპირი ჩართვა საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი პენსიონერებს შეხვდა.